მოკლედ ეს არის ხვალინდელი დღის სახარება, ეს მონაკვეთი და ძალიან ეხმიანება სხვათაშორის დღევანდელ დღეებს, აი ამ მოვლენებს. საერთოდ ქრისტიანის ცხოვრებას, ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. აი მოკლედ განვიხილოთ რა ხდება. უფალი ეუბნება თავის მოწაფეებს, თავის მოციქულებს, რომელსაც საქადაგებლად გზავნის, აი ჭეშმარიტის სიტყვის, ღვთის სიტყვის საქადაგებლად გზავნის. რაჟამს გდევნიდნენ თქვენ ამიერ ქალაქით, მიულტოდეთ სხვად. ამინ გეტყვი თქვენ, ვერ დაასრულოთ ქალაქები ისრაელისა, ვიდრე მდის ძეკაცის აი მოვიდეს. ანუ რატო ეუბნება, რომ ერთი ქალაქიდან მეორეში გაიქეცთ უგდევნიან? არა შიშის გამო, არამედ იმიტომ, რომ თქვენი სიცოცხლე არის საჭირო, რომ ეს სიტყვა გავრცელდეს და თქვენ იქადაგოთ. ანუ განგება ადამიანმა არ უნდა ჩაიგდოს თავის საფრთხეში. ამაზეა საუბარი. აი ნახეთ მომავალში ჩვენ როგორ ვამბობთ, რომ ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელს, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ანუ ადამიანმა ძალით არ უნდა ჩაიგდოს თავის საფრთხეში. მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ღვთისგან არის ეს დაშვებული, რომ შენ შეიძლება ხო ყოფილა შემთხვევა, რომ ვიღაცას მოწამეობრივი სიკვდილი მიუღია, ვიღაცა საპყრობილეში აღმოჩენილა იმის გამო, რომ ჭეშმარიტის სიტყვა უთქვამს და ასე შემდეგ. არ არს მოწაფე უფრო ის მოძღვრისათვის ისა, არცა მონაი უფრო ის უფლისათვის. ანუ მოწაფე არ არისო მოძღვარზე მეტი და არც მონაო თავის ბატონზე მეტი. ამას თავის თავზე ამბობს. მე ნახეთ რას ამბობს. საკმარისია თანამედროვე ქართული თვითმყოფ რო გასაგებია, საკმარისია მონისთვისო, რომ იყოს ისე როგორც ბატონი და მოწაფისთვის ისე როგორც თავისი მოძღვარი. და თუ სახლის უფალსო ბელზებული უწოდესო, ანუ ხო ეუბნეოდნენ რა შმაკიას შენთან, მაშინო მის სახლეულს რაღაც უწოდებენ. ანუ თუ უფალზე თქვეს რაღაცა ისეთი, რომ ცილი დასწამეს, რაღაცა აუგად თქვეს, მაშინ რა გასაკვირია, რომ მის მიმდევარზე, მის მოციქულზე, მის მორწმუნეზე თქვა რაღაც? ამიტომ უფალი წინასწარ აფრთხილებს, რომ თქვენ ასეთი რაღაცა შეგხვდებათ, რომ არ შეშინებოდათ, რამე არ გონებოდათ, რომ რაიმე უცხო ხდება მათ თავს. ნახეთ როგორ ეუბნება. გაგზავნითო როგორცო ცხრებსო მგელთა შორისო. ნახეთ აი როგორი რამე. სხვა როგორ შეიძლება ახლა ცხვარმა მგლის ხროვაში რაიმე განსაცდელი არ განიცადოს, არა რამოწუხარება არ ქონდეს, რაღაც შევიწროება არ ქონდეს. და აი ესე არის წარგზავნილი თითოეული ქადაგებელის მოციქული, შემდეგ თითოეული სასულიერო პირი. და რაღაცა პერიოდი თუ სიმშვიდეა, რაღაც პერიოდში ისევ ქარიშხალი ამოვარდება, ისევ განსაცდელებია, ისევ დევნა. ანუ ეს ყველას მიემართება, ვინც ქრისტეს მიმდევარია. არა მარტო სასულიერო პირს, არამედ თითოეულ მორწმუნესაც მიემართება, რომ შენ შეიძლება აი ამ სიტყვის გამო, რაც შენ უნდა თქვა, ის ჭეშმარიტის სიტყვა, რაც შენგან უნდა ესმოდეს ადამიანს, ამ სიტყვის თქმა არ უნდა მოერიდოს ადამიანს და ის უნდა თქვას. მეორე საკითხია, როგორ იტყვის ამას? როგორ კორექტულად იტყვის, რაღაცას დილობიანად იტყვის, თუ მრისხანედ და თავშეუკავებლად და უცენზუროდ იტყვის? ესე იგი, ეს სხვა საკითხი. ანუ ქრისტიანს შეშვენის რა? ორი რამ: ერთი, რომ ზდილობიანად თქვას, და მეორე პირველ რიგში, რომ ჭეშმარიტება თქვას, სიმართლე თქვას, რომ ამ სიმართლის დაფარვით სინდისი არ დაუმძიმდეს. და აი შემდეგ ნახეთ რას ეუბნება. ნუ უკვე გეშინინ მათგან, რამე თუ არ არს დაფარული, რომელი არა გამოჩნდეს, და არცა საიდუმლოი, რომელი არა გამოცხადდეს. დღეს შეიძლება რაღაცეები დაფარულია, რაღაცეები არა ჩანს, მაგრამ არაფერი არ დაიფარება. ყველა სიმართლე თუ ყველა სიცრუე გამოჩნდება თავის დროს. როგორც აი გამოცხადების ბოლო თავში ამბობს უფალი, რომ ურჯულოებდეს კვლავ, უწმინდური უწმინდურობდეს კვლავ, მართალი კვლავ მართლობდეს, წმინდა კვლავ წმინდა იქნებოდეს. და მოვა უფალი და ამ ყოველივეს განშის. დღეს თუ რაღაცა სიბნელით არის მოცული და რაღაცა არა ჩანს, რაღაცა არასწორად ჩანს, მოვა ნათელი, ჭეშმარიტი ნათელი, და ყველაფერს ნათელი მოეფინება, ყველაფერი გამოვა სააშკარაოზე.
თავარია რომ ადამიანმა თავის სინდის არ უღალატოს და იმის შიშით რომ რაიმე ხორციელი უნება არ მიადგეს ესე იგი ჭეშმარიტება არ დამალოს ნახეთ აი უფალი რა შეומნა რომელი გარკუ თქვენ ბნელსა შინა თქვენ თქუთ ნათელსა შინა და რომელი ყურთა გესმა ქადაგებდით ერთოსთაზე და ანუ რაც მე ჩუმად ასე საუბრებში გითხარითო ეს იქადაგეთ ერთოთაზე და ერთო რა არის ბანიანის სახლები რო იყო აი როგორც აი ეს საბავშვო ბაღი რო აშენებული ესეთი სახურავი კი არა კარმად ბანია ხო ზემოდან აი ესეთი სახლები ხელსაყრელი იყო საქადაგებლად რა იქ დადგებოდა და თამათ ხალხი შეიკრებებოდა და ქადაგებდა ანუ აი ესე იქადაგეთ ხმამაღლა იქადაგეთ ის რაც შემგან მოისმინეთ და ნუგეშინიათ იმათიო ვისაც შეუძლია თქვენი ხორცი მოკლასო არამედ იმისი გეშინოდეთ ვისაც შეუძლია რომ თქვენი სული ჯოჯოხეთში ჩაიყვანოს აი ამისა უნდა ეშინოდეს და შემდეგ ეუბნება რომ განა ორი ჩიტიო ერთი ასარი არ აღისო აქ ანუ არა ორი სირი ასარის განისკიდებისა სახარებაში რო წერია სირი ეს პატარა ჩიტს ნიშნავს და განა თქვენ უფრო მეტი არ ახართო ვიდრე ეს ჩიტიო ერთი მათგანიც კი არ დავარდებაო ერთი ჩიტიც კი არ დავარდება მიწაზეო თქვენი ზეციერი მამის ნების გარეშე და თქვენიო თმის ღერიც კი დათვლილიო თქვენს თავზე და ნუგეშინიათო თქვენ მათზე უმჯობესი ხართ თან პატარა ჩიტებზე უმჯობესი ხართ და თუ იმაზე ზრუნავს უფალი და მისი ნების გარეშე მის უცოდინრად არ დავარდება ის ერთი პატარა ჩიტის და ადამიანის ერთი ღერით მათ კი არ დავარდება როგორ მის მორწმუნეს და მის მიმდევარს რამე დაუშავდება ისეთი რომ მან არ იცოდეს და მისი დაშვებით არ იყოს შეუძლებელი ამიტომ ეს არის ერთგვარი ნუგეში იმედია თითოეული აი მოციქულისათვის და თითოეული მორწმუნისათვის რომელიც ასევე მოციქულია ასე რომ თქვა თავისი ცხოვრების წესით არამდენად სიტყვით თუმცა სიტყვითაც სადაც საჭიროა და რამდენადაც საჭიროა უნდა მორწმუნე ამოწმებდეს რა არის ჭეშმარიტება რა არის წორი და უნდა ამოწმებდეს როგორც თქვით ლამაზად ესე იგი ძდილობიანად ისე როგორც მორწმუნე შეეფერება მორწმუნეს არ შეეფერება ესე გაგიჟებული რო იყოს მდგომარეობიდან გამოსული იყოს მაგრამ არც ის არ შეეფერება რომ ჭეშმარიტებას თვალი მოუხუჭოს და ვიღაცის საამებლად რაღაცა თქვას აი ქრისტიანობა ყოველთვისაც იდევნებოდა მაგრამ მორწმუნეს არ აქვს უფლება რომ ამასოფლის ძლიერთან საამებლად რაიმე ისეთი თქვას რაც მის სინდის არ ეთანხმება აი ამაშია საქმე ხო ამის უნდა ეშინოდეს ესე იგი მორწმუნეს რომ ვიღაცის იმედი უფრო მეტად ქონდეს ვიდრე ღმერთისა ნახეთ როგორ ამბობს იერემია წინასწარმეტყველი ჩვენ ამაზე ხშირად გვითქვამს წყეულიყოს კაცი რომელმან განიმსხვილოს ხორცი მკლავისათვის ისაი და უფლისაგან განდგეს გული მისი წყეულიყოს კაცი კაცისა მოიმედეო რომელმან განიმსხვილოს თავისი ხორცი არა ანუ თავისი ძალის იმედათ იყოს და ადამიანის იმედათ იყოს და ღმერთისაგან განდგეს გული მისი ну მე შეიძლება ხაი თაზოს ალექსანდრეს იმედი მქონდეს მაგრამ იმის მერე რომ ღმერთის იმედი მაქვს რომ აი ღმერთი რამდენსაც ამათ შეაძლებინებს ისინი გააკეთებენ იმას თუ მე რამე დამჭირდება მე ახლა თუ ვიფიქრებ რომ აი მე ამათი იმედი მაქვს და ღმერთი დამოიწყდება აი ასეთ ადამიანზეა წყევლა და ბოლოს ამბობს რომ ყოველმა რომელმან აღიაროს ჩემ დამო წინაშე კაცთან მეც აღიარო იგი წინაშე მამისა ჩემისა ზეცათას ვინც მე აღიარებს ადამიანთა წინაშე და არ შერცხება იმას მეც აღიარებ ჩემი ზეციერი მამის წინაშე თვაგან წერია რომ ჩემი ზეციური ანგელოზების წინაშე და ვინც უარყოფს ქრისტეს ადამიანთა წინაშე და მოერიდება რა მაშინ ისიც უარყოფილი იქნება ღვთის წინაშე და აი ნახეთ რა წერია იყვნე თქვენ მოძულებულ ყოველთაგან სახელისა ჩემისათვის ჩემი სახელის გამო იქნებით ყველასგან მოძულებული განა იმიტომ რომ თქვენ ძულ ხართ ვინმეს არა
შენ რო ქრისტიანი ხარ, მორწმუნე რო ხარ და ჭეშმარიტებას ამოწმებ, ამიტომ ზურხარ, ამიტომ იდევნებ, ამიტომ არ გაღიარებს წუთისოფელი. სხვაგან ამბობს ივანეს სახარებაში, რომ თქვენ რო წუთისოფლისანი ყოფილიყავითო, წუთისოფელი თქვენ გაღიარებდათ, ტარს დაგიკრავდათ, ეს ჩვენიანით რო ვთქვათ. და მართლაც ესეა. ვინც სული გაყიდა და ვინც ამ წუთისოფლის ჭკუაზე დადის, ეგეთებს უკრავს ეს წუთისოფელი ტარს. ეგეთებს აღიარებს, ეგეთებს გამოიყვანს და აშკარაოზე. ვიღაცას ვარსკვლავს გაუხსნიან, ვიღაცას ძალიან შეაქებენ, გამოსაჩენად გამოიყვანენ. შეიძლება ის ძალიან უზნეოც იყოს, ამ წუთისოფლის ადამიანი იყოს. და იმიტომ ზურხართო, რომ თქვენ არ ახართო წუთისოფლისა. ხო. და ვაი იმას, ვიზეც წუთისოფელი კარგ სიტყვის. იმიტომ რომ ეს კარგ ტყუილად არ იტყვის. ეთყობა უკვე რაღაცა შენი აზროვნებით თუ ცხოვრების წესით მას აამებ. წუთისოფელში იგულისხმება ცოდვას ადევნებული ადამიანი, რომელმაც ცოდვა გაიხადა ცხოვრების წესად, თორე ხა ჩვენ ყველანი ცოდვილები ვართ, თუ ცოდველი კი არავინ არ არის, მაგრამ რომელმაც ცოდვა ცხოვრების წესად გაიხადა და სხვასაც მოუწონებს ამ ცხოვრების წესს, აი ეს არის წუთისოფლის ადამიანი. Da იყვნე თქვენ მოძულებულ სახელისა ჩემისათვის და ნახეთ ბოლოს რა წერია და რომელმან დაითმინოს სრულად იგი ცხონდეს მაგრამ ვინც ბოლომდე მოითმენს ის გადარჩება და აი როგორც თავში ვთქვით ადამიანი მორწმუნე ადამიანი და მithumetes ქრისტეს სიტყვის ქადაგებელი ისეა წარგზავნილი ამ წუთისოფელში როგორც ცხვარი რო გაგზავნო მგლებს შორის და მაგრამ აი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს, რომ ხო შეუძლებელია, რომ ამ ცხვარმა რაიმე უნება არ განიცადოს, მაგრამ მას არ აქვს უფლება, რომ გაღიზიანდეს, მდგომარეობიდან გამოვიდეს, ქრისტიანის სახე დაკარგოს. და ისევ სახარებისეული სიტყვებით ვიტყვი, უფალი როგორ ამბობს, რომ იყავითო გონიერიო, როგორც გველიო, მაგრამ უმანკო როგორც მტრედიო. ანუ რა ჩანს ამაში, რომ მორწმუნე უნდა ხდებოდეს, აცნობიერებდეს რა რატო ხდება. მაგრამ ამავე დროს უნდა იყოს უმანკო, როგორც მტრედი. ანუ აქ რა ჩანს, რომ აი დღეს რო ეხა არის წილისწამება და ის რო თითქოს ეკლესია მოუწოდებს ვიღაცას ძალადობისგან, ეკლესია არასდროს არავის არ მოუწოდებდა ძალადობისგან. არა მარტო ეხლა, არამედ არასდროს. და ჩვენი სწავლების საფუძველი არის წმინდა სახარება და წმინდა გარდამოცემა და იქ ვერსად ვერ ნახავთ რომ ეკლესია ან მოციქული ან ის მოუწოდებდეს ვინმე ძალადობისაგან. მაგრამ ჭეშმარიტებას კი ამოწმებს. და პირიქით ჩანს დღეს ძალადობა ეკლესიის მიმართ ჩანს. და მრავალი ცრუ ბრალდება ჩანს ესე იგი. აი მაგალითად ერთ-ერთ შემთხვევას გავიხსენებ ახლა. არა რისხანებით და არა იმითი, უბრალოდ აი ადამიანი უნდა დაფიქრდეს, თუ რა ეკლესიური არ იყოს, თუ სინდისი არ აქვს ჩაქოლილი, ესე იგი, და სული არ აქვს გაყიდული. ერთ-ერთი ჟურნალისტი ამბობდა, რომ აი ცნობილი ფოტო რო არის გადაღებული, ეს სასულიერო პირები რო იცავდნენ ამას. ნახეთ რას ამბობდა. მე ვარ ვიციო, ეს სასულიერო პირიო მიცავდაო თუ მირტყამდაო. მაგრამ ის კი ვიციო, რომ ვიღაც სასულიერო პირი მირტყავდა. წარმოიდგინეთ რა, ეხლა როგორ თვითონ ამბობს, რამდენიმე ადამიანი ურტყავდა და ნეტა რა გაიგო უკნიდან. მაგ დროს ადამიანი წინ ვერ დაინახავს რა ხდება, ისე ქარეული გონება, რამდენი კაცი თუ გირტყავს და მე თან ეს მარტო ფოტოა და სანამ ეს ფოტო იქნებოდა, მანამდე ხო ვიდეო კადრებია, სანამ ამ ფოტომდე მიდის ეს მომენტი და იმ ვიდეო კადრებში ძალიან კარგად ჩანს, რომ ერთი კი არა, ორი სასულიერო პირი მას იცავდა, გადაეფარა, ჯერ მანქანასთან გადაეფარა, რომ ხალხს არ უშვებდნენ იქ და მერე კიდე გზაშიც გადაეფარეს და ბოლოს პატრულის მანქანამდე მიაცილეს, ჩასვეს ამ მანქანაში და გააცილეს. და იმ ახალგაზრდა ჟურნალისტ თუ აი სინდისი უმუშავებს, როგორ უნდა თქვას ესეთი რამე? აი ეს ხო უნდა ითქვას, არა? ეს ხო აი ორჯერ ორი ოთხია, ყველა ვინც არ უნდა ნახოს ის კადრები, ვერავინ იქთიც ვერ გაიშვერს სასულიერო პირისაგან. პირიქით, მათ სიყვარულით დაიცვეს. ჩვენი ეპარქიიდან იყო ერთ-ერთი სასულიერო პირი, ის სხვა შემთხვევაში იყო,
ესე იგი, ანაფორაზე წიხლები ეტყობოდა, ესე იგი, ვიღაცისთვის მოსახვედრი წიხლი ამას ხდებოდა. Და ის კი არა თქვენ, სადაც ჩანს, ეს აი ვინმე საერთოდ ამაზე ილაპარაკა, ხო არ ულაპარაკია. ხო და ეგ არის, რომ საკითხი ერთი მხრიდან კი არ უნდა შეაფასო, თუ გონება გიჭრის, თუ მიზან მიმართულად არა გაქვს სული გაყიდული და მიზანმიმართულად რაღაცა, ესე იგი, წინასწარ დაგეგმილი არა გაქვს, რომ ესე თქვა, ვიღაცამ არ მოგიწოდა, რომ ასე თქვა, არა? მაშინ არ უნდა თქვა ესეთი რაღაც. მაშინ ისიც უნდა თქვა, რომ აი ამან გამოიჩინა ესეთი თავდადება და გადაეფარა და გადაარჩინა. რატო არ ამბობ, თუ სიმართლეს ამსახურებ. მაგრამ საბოლოო ჯამში სიმართლე გაიმარჯვებს. მთავარია, რომ ადამიანმა სული არ გაყიდოს, რაღაც ამ წუთისოფლის პრივილეგიებზე არ დათმოს თავის ცხოვრება. და ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენ იცით, რომ სოფლიოში, ნუ ესეთი ტენდენციაა, ხო, ესეთი სენი გჭირს ყველას, ეს სოდომისტები ძალიან არიან მომძლავრებულები და დილას უსმენდი, 2 მილიონი ბავშვი არის გაშვილებული აი ასეთ წყვილებს. წარმოგიდგენიათ, ეს 2 მილიონი ბავშვი როგორი საცოდავია. რა ოჯახში უნდა გაიზარდოს დედაც და მამაც, რომ ერთი სქესისაა, ესე იგი. აი რა, რა ფსიქოლოგიით უნდა გაიზარდოს, რა სიყვარულით უნდა გაიზარდოს ეს ხო, და ეს არის მთელი უბედურება, მაგრამ აი რა იმით უნდა გაიზარდოს და მე იმას ვამბობ, რომ მორწმუნემ უნდა თქვას, რომ ეს არის დიდი ცოდვა. ახლა გინება ფურთხებით კი არ უნდა თქვას და მოშტების ქნევით, მაგრამ უნდა თქვას, რომ ეს არის ცოდვა. რა ზოგს გონია, რომ ამის გამო პრივილეგიებს დაკარგავს. ვიღაცა დღეს არ არის მიღებული, რომ მეხუთე სკოლის დირექტორმა თქვა რაღაცა და მოხსნეს. ხოდა დღეს ვიღაცას გონია, რომ აი არ არის მიღებული და ვერ იტყვის ამას. მერე რა იმის გამო, სულაც აი საპატიმროში რომ მოგიწიოს წასვლა, აი არაჩვენეს ამასინათ ერთ-ერთი პასტორი, თუ არასწორი ეს კათოლიკე სასულიერო პირი იყო, დააპატიმრეს. ხო, მაგრამ ქრისტიანისთვის არც პატიმრობა არ არის უცხო, თუ აი ამ ჭეშმარიტი სიტყვის თქმის გამო დააპატიმრებენ. მთავარია, ვინ როგორ სიმტკიცით შეხვდება აი ამ მომენტს. ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანიც რა არის? რომ სულიერად ვიყოთ მტკიცე, რომ თუ დაგიდგება ის მომენტი, რომ უნდა აღიარო, კიდევაც უნდა აღიარო და ჯობია საპატიმროში წახვიდე. საპატიმროში წასვლა სულაც არ არის რაღაცა დიდი უბედურება, ხო? თავად უფალი იყო საპატიმროში, თავად მოციქულები პეტრეც, პავლეც ნავყოფი იყო საპატიმროში და უამრავი მოციქული, რომელიც ღვთის სიტყვის გამო იქ ხდებოდა, ქადაგების გამო. პატრიარქი ეფრემი ამდენი წლით გადაასახლეს, მაგრამ... კი, კი და უამრავი წმინდანი, ესე იგი, უამრავი ღვთის ერთგული ადამიანი. ამის გამო, არაფრის გამო, მოხვედრილა, არაფრის გამო რა, ღვთის სიტყვის ერთგულების გამო. ხო, თუ იჯობია, რომ ვიღაცას თავი დაუკრა, შენ სინდის მოატყუ, ესე იგი, ვიღაცას კუდი უქიცინო და ამის გამო შენ გარეთ დარჩე და კარგათი. არ არის ეგრე სწორი. მორწმუნე უნდა იყოს მტკიცე და აღწერია, ვინც ბოლომდე დაითმეს, ის გადარჩება. ამისი არ უნდა ეშინოდეს ადამიანს, ამის აღიარებისა არ უნდა ეშინოდეს. არც იმისა, ეხლა ზოგი აქ ცოტა ასაკით პატარა, არც იმისა უნდა ეშინოდეს, რომ ამას თუ იტყვის სკოლაში თუ უნივერსიტეტში, ვიღაცა ისე შეხედავს. ხო, ისე ვინც შემოგხედავს, ესე იგი ის არ არის ღვთისგან. ადრე უნდა გამოგეცნო, ესე იგი, ვირა ადამიანი იყო და როგორ იყო. ეხლა ყველა გამოდის და ამბობს, მე ასეთი ვარ, მე ასე. ანუ ვიღაცა თავის თავს უკვე ერთ მხარეს დააყენებს, ვიღაცა თავის თავს უკვე მეორე მხარეს დააყენებს. აღარ გინდა მარჩიელობა, რომ ვინ როგორი კაცია რო გაიგო. ყველა თვითონ ამბობს რა აზროვნებისაც არის. ზოგი ღვთის მხარეს დგება, ზოგი ეშმაკის მხარეს დგება. აქ სხვა მხარე უბრალოდ არ არსებობს. ამიტომ აი ჩვენ ვილოცოთ, მივაქციოთ ყურადღება. აი მე რა წინაზე თქვი, აი მე ოფი ანდრიას სიტყვები თქვი, ხო, მივაქციოთ ყურადღება სამ რამეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აი ჩვენს პირად ცხოვრებას, ჩვენს პირად ცხოვრებას, როგორ ცხოვრობ ჩვენ, როგორ სიწმინდით ვატარებ დღეებს. მივაქციოთ ყურადღება ჩვენს ლოცვით კანონს.
აი როგორ ლოცულობთ და ასევე მოთმინება გმართებს. აი ეს სამი რაღაც. პირადი ცხოვრება, პირადი ლოცვითი კანონი და მოთმინება. აი ეს არის როგორც მან თქვა და როგორც მე მთელი გულით მჯერავს, რომ ესეა, აი ეს არის ჩვენი გამოსავალი დღეს. არასრულისკენ თითები შვერა, არამედ ჭეშმარიტების აღიარება, რომ თქვა, რომ ეს ცოდვა, ცოდვილი ადამიანი კი არ ზულს მორწმუნეს, არამედ ცოდვა ზულს. თორემ, ვინმე თუ ცოდვილია, იმაზე არ აგვაქვს ჩვენ უფლება, რომ თქვათ, რომ აი ეს ცოდვილია, ეს ასეთია, ის ისეთია. ის თუ თავისთვის ცოდავს, თავისთავი თუ გაჭირებია, თავისთავის უბედურია, იმას თავის გაჭირებაც ეყოფ. ხოდა, იმაზე აღარ უნდა თქვა, როგორ არის აი ბაქტრიონის ბრძოლის ბოლოს რო არის. ვაშკაც რო ბედი სხვას დაამონებს და სატანჯავად ისიც ეყოფაო. ხოდა, ის კი სხვა რამეა ეხა იმაზე ვაშკაცი შეიძლება არა ვერ იტყვი ესეთ ადამიანს, მაგრამ ის რომ ხელა ცოდვაშია ჩავარნილი, თავის გაჭირება ეყოფა, აღარ უნდა იმას მუშტების ქნა, მაგრამ ეს საცოდავია, მაგრამ უფრო დიდ ცოდვაში ის არის, ვინც ამას აქეზებს, რომ ეს კარგი რამეაო და მოდი ტრაფარეტები და ემებით, ბანერებით ვიაროთ ეხა და გამოაცხავთ, რომ ეს კარგი რამეა. ეს უფრო დიდ ცოდვაშია. ხოდა, მე იმას ვამბობ, რომ და ზოგადად ქრისტიანობა იმას ამბობს, რომ ადამიანი კი არ უნდა გძულდეს ასეთი ცოდვის ჩამდენ, ის უნდა გებრალებოდეს და ილოცო, რომ ღმერთო შენუშველი გამოიყვანე ამ ცოდვიდან. მაგრამ ცოდვა უნდა გძულდეს და ყოველთვის ამბობდე, რომ ეს არის ცოდვა. ცოდვაზე თუ არ ამბობ, რომ ცოდვა, უკვე თავად ხარ ცოდვაში. ვაი იმასო, ვინც თეთრზე შავ სიტყვისო და შავზე თეთრ სიტყვისო. ასეთ რამეს ამბობს წინასწარმეტყველი. ხოდა ჩვენ ამის წინა გვეშინოდეს, რომ ესეთი რამე არა ვთქვა. მე შეეციოს უყვარ ეს რამე. აი დღევანდელი სახარებიდან მოკლედ შეიძლება და ესა თქმულიყო, რომ ჩვენ ვიდგეთ მტკიცეთ, მივაქციოთ ყურადღება ჩვენს პირად ცხოვრებას, ჩვენს პირად ლოცვით კანონს და გამოიჩინოთ მოთმინება. იმიტომ რომ ვინც ბოლომდე მოითმეს, ის გადარჩება. და რასაც ღმერთი არ დაუშვებს, ის არ მოხდება. მე შეგვეწევს ამას.